მამისათა და ძისათა და სულისა თბილისათა. ჩვენთან არსებენ ქრისტეს მიერ საყვარელო მამან ჯვანო და დანო. დღეს ვინც მოისმინა წმინდა წერილი ის მოусმენდა ამბავს იმისა თუ როგორ მოახდინა უფალმა ორი სასწაული. ეს ორი სასწაული ერთი მოვლენის დროს აღესრულა. მაცხოვარი ქადაგებდა ებრაელთა ერთს შორის და მოვიდა მასთან ადამიანი, რომელიც იყო სინამდვილის მთავარი. ასე რომ ვთქვათ, ეს იყო სასულიერო პირი აარონის შტოდან რამე თუ ებრაელთა ერში სასულიერო პირად ღვთისმსახურად გახდომის უფლება მოსილება და ეს კურთხევა უფლისაგან ჰქონდა აარონის შტოს და სახელი იყო მისი იაიროსი. წმინდა წერილმა შემოგვინახა ამ პიროვნების ვინაობა და მოვიდა იაიროსი თხოვნით, რამე თუ მისი შვილი, ქალიშვილი იყო ძიმედ დაავადებული და მაცხოვარს სთხოვა გამგროება შვილისა. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. უჩვეულოც იყო ებრაელთა ერთადთვის, იმიტომ რომ იაიროსი პატივცემული ადამიანი იყო ებრაელთა საზოგადოებაში, როგორც აღნიშნეთ, იყო სინაგოგის მთავარი, ანუ წინამძღვარი და მას ჰქონდა უფლება ერის სწავლებისა. ის ერთს უკითხავდა ღვთის სიტყვას, განუმარტებდა მათ წმინდა წერილს და ასწავლიდა საღვთოს ჯგუფს ებრაელებს. და აი ამგვარი ადამიანი მოდის ქრისტესთან, რომელიც კი არის ნაწილი ებრაელთა ერისაგან მიჩნეული როგორც ღვთისკაცი, მაგრამ მეორე ნაწილი, რომელიც წარმოადგენს ებრაელთა ერის პრივილეგირებულ ჯგუფს, ისეთი როგორც იყვნენ ფარისევლები, როგორც იყვნენ სადუკეველნი. ეს ნაწილი ებრაელთა ერისა ეჭვის თვალით უყურებს ქრისტეს. ზოგი განიკითხავს, ზოგი ამბობს, მას რა უფლება აქვს, რომ გვასწავლიდეს ჩვენ. მაგრამ საინტერესოა, რომ სახარების აი ამ ფრაგმენტში მაცხოვარს მოიხსენებენ როგორც მასწავლებლს. თუმცა მას თვითონ აი ეს უფლება მოსილება როგორც იაიროს, როგორც სინაგოგის წინამძღვარს, აი ეს უფლება მოსილება მას
არ გააჩნია, მაგრამ ის არის ერისაგან აღიარებული როგორც მასწავლებელი. და თავად იაიროსიც ასევე აღიარებს მას როგორც ღვთისკაცს და პიროვნებას, ვის თხოვნასაც ღმერთი ისმენს და ასრულებს. და ამიტომაც ევედრება ის თავისი შვილის გადარჩენას. ასეთივე განწყობით არის აი ამ ქრისტეს ირგვლივ შეკრებილ მასაში ადამიანებისა სისხლმდინარე ქალი, რომელიც 12 წლის განმავლობაში, როგორც ამას მინდა წერილი აღნიშნავს, ცდილობდა განყოფილიყო და მთელი თავისი ქონება დაახარჯაო ექიმებს. ანუ წარმოვიდგინოთ 12 წელი ადამიანი მკურნალობდა და მისი ქონება 12 წლის განმავლობაში მკურნალობა არ არის ბევრი საქმე და ალბათ ამ ადამიანს ჰქონდა საკმაოდ ქონება, რათა ამდენი წელი მას ყოფნოდა. და უკვე ისეთი დრო არის, რომ მთელი თავისი ქონება დაახარჯავდა, ანუ ეს რესურსიც გამოელია ამ ადამიანს და გამოელია ასევე იმედიც. იმედიც, მაგრამ რამე თუ მან სავარაუდოდ ყველაფერი რაც ხელმისაწვდომი იყო იმ დროისათვის, როგორც საექიმო საშუალება, ყველაფერი გამოსცადა. მაგრამ თავისი ავადმყოფობისაგან ვერ განთავისუფლდა. და აი ასეთი განწყობით, აი ასეთი გულის ტკივილით და უიმედობაში გაჩენილი დიდი იმედით ამ ქალმა საკუთარ თავს უთხრა, რომ თუნდაც თუ შევეხე შესამოსელს ამ ღვთისკაცისა ქრისტეს მე გამიკურნები. პავლე მოციქულის საოცარ სიტყვებს ამბობს, ადამიანის უდურებაშიო გამოჩნდება ღმერთის ძლიერება. როდესაც ადამიანი თავის ძალებს გამოლებს, ყველაზე ხშირად აი ამ დროს ხდება, რომ ადამიანი მიმართავს ხურვალე თხოვნით და ხურვალე ლოცვით ღმერთს. მანამდე გააზრებულადაც ვერ ვიტყვით, აი ბოლომდე არ არის გააზრებული. მაინც ადამიანი საკუთარ ძალებს ეხტნობა. კი ამბობს ის, რომ აი მე ღმერთის შეწევნა მჭირდება, ღმერთს ხო, მაგრამ საკუთარ თავის იმედი აქვს და
რაღაც ის რესურსი, რომელიც მას გააჩნია, ჯერ გამორეული არ არის აი ამ რესურს ადამიანის ცდილობს რომ დაეღოს. ეს გაუაზრებლად ხდება. და როდესაც დაინახავს რომ ამოიწურა ადამიანური ყველანაირი შესაძლებლობა და ძალები, აი ადამიანი მაშინ როგორც თავის უკანასკნელ საშუალებას იმართავს ღმერთს და აი ხშირად უმეტესად აი ასეთ ვითარებაში გამოჩნდება ძალა ღვთისა და ასეთ ვითარებაში მოდის შეწევნა ღვთისაგან. რატო ხდება ეს? ძნელი სათქმელია. ალბათ იმიტომ, რომ ერთ-ერთი მიზეზი ამისა არის ის, რომ სანამდე ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი ძალები და თუნდაც ამ მდგომარეობაში ღმერთს მივმართავ, მაინც საკუთარ თავს მივაწერთ იმ სიკეთეს, რომელსაც ვებულობთ. და როდესაც ვხედავთ, რომ უკვე არაფერი არ არის ჩვენში დარჩენილი, რის გამოც შეიძლება ღმერთმა მეკეთილი მიყოს, აი მაშინ უკვე ვაღიარებთ ღვთის ძალასა და ღვთის შეწევას. აღიარებისათვის, ღმერთის მოქმედებისა ჩვენ ცხოვრებაში. სხვაგვარად ადამიანი ბოლომდე ვერ აღიარებს უფლის მოქმედებას მის ცხოვრებაში, საკუთარ თავსაც შეუღებს ამას, საკუთარ თავსაც მიაწერს იმ სიკეთეს, რომელიც მას ღვთისაგან აქვს. და აი ამის გააზრება ძალზე მნიშვნელოვანია ქრისტეს მიერ საგვარეულოში. ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ხედავდეთ ღმერთის თანამონაწილეობა ჩვენ ცხოვრებაში. წმინდანები ხედავდნენ ღმერთის თანამონაწილეობას თავიანთ ცხოვრებაში, ეს ჰქონდათ მათ გამოცდილი და აი მათი ლოცვა იყო დაგრძნობილი სარწმუნოებაზე, რომ ღმერთი მოქმედებს მათ ცხოვრებაში და ღმერთს ეკუთვნის მათი ცხოვრებაც, მათი ჯანმრთელობაც, სიკეთე, რომელიც გააჩნიათ ამ ღვთისმსახურში და ყოველივე და მთლიანად ღმერთს ეკუთვნიან. ჩვენ ეს განცდა სამწუხაროდ არ აქვს. და ამიტომაც ხდება, რომ ჩვენი ლოცვა შეუსვენელი ხდება ღვთისთვის. იმიტომ რომ ჩვენ საკუთარ თავს არ გამიცდით როგორც ღვთის კუთვნილება, როგორც მისი შემოქმედება, მისი ქმნილება და საკუთარ თავში ყოველივე სიკეთის საწყისად ღმერთს არ მივიჩნევთ, არც საკუთარ თავში და არც ჩვენს ირგვლივ სამყაროში. ამიტომაც ჩვენი ლოცვაც არის სარწმუნოებაზე ნაკლებად დაფუძნებული. ლოცულობ გითხოვთ, მაგრამ ის სარწმუნოება, რომელზედაც არის ნათქვამი, უკვე თუ გქონდეთ
დოგვის მართლის ოდენაო თავს რომ თქვა აღიქვე აქედან და გადადეთიო ის გადაგდებაო და რაც ყოველივე რასაც ითხოვდო სარწმუნოებით მოგეცეს თქვენ ამგვარად არ გაგვაჩნია ჩვენის სარწმუნოება და ამიტომაც ჩვენი თხოვნა რჩება სიტყვებად რჩება აუსრულებლად მაგრამ თუ დავაკვირდით კარგად ნახავთ რომ ღმერთის მოწყალება ჩვენს მიმართ მაინც ძალზე დიდია იმიტომ რომ აი ამგვარ ლოცვასაც კი ისმენს უფალი და რაღაცა იცვლება ჩვენს ცხოვრებაში რაღაცა ხდება ის არ ხდება იმ წამსვე არ ხდება თქვა სრულად ჩვენი ლოცვის მიხედვით მაგრამ ხდება თუნდაც ნაწილობრივ ხდება რაღაცა დროის განმავლობაში მაინც ღმერთი არ გტოვებს ჩვენ თავისი მოწყალებით აღტოვებს და არა იმიტომ რომ ჩვენ ამას ვიმსახურებთ არა იმიტომ რომ ჩვენ ამისათვის მზად ვართ თავისი მოწყალებითა და სიყვარულით აღტოვებს და აი ასეთ მცირედ მორწმუნე ლოცვასაც უფალი ისმენს და გვისურვებს სათხოვებს და ამას მაინც უნდა ვხედავდეთ ქრისტეს მიერ საყვარელო და ამისთვის მადლიერები უნდა ვიყვეთ უფლისა და შევეცადოთ რომ არ დავივიწყოთ ღმერთის მოქმედება ჩვენს ცხოვრებაში და მადლიერებით მოვიპოვოთ უფლება რომ კვლავ მიმართოთ მას თხოვნით თუნდაც მადლიერებით იმიტომ რომ არ გაგვაჩნია სარწმუნოება ძლიერი არ გაგვაჩნია ხურვალე ლოცვა არ გაგვაჩნია სინანული ცრემლის მომხრე შევეცადოთ რომ მადლიერი მაინც და შეიწირავს უფალი ამ ჩვენს მადლიერებას და მზად იქნება მოისმინოს ჩვენი ბედრება კვლავაც ღმერთმა დაგვუწყო ქრისტეს მიერ საყვარელი და ვახსოვდეს რომ ყოველი დღე ჩვენი ცხოვრებისა არის ღვთის წინაშე და არის ღვთის ხელში ღმერთმა დაგვუწყო ქრისტეს მიერ საყვარელი შეგახსენებთ რომ უკვე მივუახლოვდით ჩვენ წინა საშობაო მარხვას რომელიც დაიწყება 28-ში კი არის 28 შაბათის დღე მაგრამ წინა დღეს პარასკევია და ფაქტიურად 27-დან ვიწყებთ ჩვენ ამ მარხვას დაშვებული არის
თევზი მორწმუნე ერის გაცდათვის ოთხშაბათსა და პარასკევის გარდა და ვახსოვდეს, რომ მარხვა ეს არის ჟამი სულიერი განახლებისა. ეს არის ჟამი სინამდვილისა და ამგვარად განვაწყოთ ჩვენი სული, გონება, გული მარხვის დღეების გატარებისთვის და რათა სიხარული ქრისტეშობის დღესასწაულისა რამდენადაც შესაძლებელი იქნება ჩვენთვის და რამდენადაც უფალი ამას გვიბოძებს, ისეთი სიხარულით განვიცადოთ და აღვნიშნოთ. დღეს იგრძალება ბორჯომისა და ბაკურიანის ეპისკოპოსი ლაზარე, რომელიც გარდაიცვალა სამწუხაროდ რამოდენიმე დღის წინ COVID ინფექციის გართულების გამო. მერტმა დაუმკვიდროს მას სასუფეველი ცათა, მიანიჭოს მიტეება ცოდვათა და შეწოდებათა და მეორედ მოსვლის ჟამს დაამკვიდროს იქ, სადაც მართალდი განისვენებენ. მოიხსენეთ თქვენს ლოცვაში, მეუფე ლაზარე და აი ამ ვირუსის გავრცელების ფონზე მინდა ვთქვა, რომ ყველა უნდა შეეცადოს, რათა გაიძლიეროს იმუნიტეტი. ჩვენ ბევრი სახალხო საშუალება გვაქვს ის, რომელიც იხმარებოდა ჩვენი წინაპრების მიერ, ჩვენი პაპების, დიდედების მიერ, გავიხსენოთ ეს ყოველივე, რა თქმა უნდა, თვითნებურად არ ღირს, ნამდვილად ჯობია, რომ იყოს გავლილი კონსულტაცია და იმგვარად გამოვიყენოთ ეს ხალხური საშუალებები, ბუნებრივი საშუალებები და ამგვარად შევეცადოთ ჩვენი თავის გაძლიერება. აი ერთ ხერხს, რომელიც მინდა გითხრათ, იყო ასეთი წესი ინფექციების, ვირუსების გავრცელების დროს წამოადუღებდნენ ძმარს. ძმარს წამოადუღებდნენ სახლში, დღეში ორჯერ, დილით საღამოს და ეს ძმარი აი ამ მიკრობებს, ეს სულ, ასაც ქვია, დატრიალებული აირი, ესე იგი, ამ ინფექციას ებრძოდა, როგორც ანტისეპტიკი. ასევე აბზინდა, დაწვავდნენ ამ აბზინდას, იყო ასეთი წესი აბზინდის დაწვის და ამის გაკეთებაც შეიძლება სახლში, შეიძლება ცოტა უსიამოვნოც იყოს ეს სურნელი, მაგრამ ამას მე ვფიქრობ, ყურადღება არ უნდა მივაქციოთ დღევანდელ ვითარებაში. და ეს გასაკეთებელია მანამდე და არა მაშინ, როდესაც ადამიანი დაავადდება. მანამდე არის ეს ყველაფერი გასაკეთებელი. ვისაც ექნება საშუალება
როგორც წამალი სისუსტის დროს მოხუცებულებს თუნდაც ნახევარი ჭიქა თხის რძე მიიღოს, რომელიც იმუნიტეტისათვის არის ძალიან სასარგებლო. და ასეთი საშუალებები შევეცადოთ გამოვიყენოთ ჩვენ. ეს არ ნიშნავს, რასაც რომ ადამიანი მარტო ამას დაიაგნოზა თქვას მე სხვა არაფერი არ ჭირდება და ის მედიკამენტები, რომელიც საჭირო არის, არ მიიღოს, არა, მაგრამ ესეც შევეცადოთ და გამოვიყენოთ და მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ეს ვირუსი არ თუ შეხვდა, ყოველ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზმი არ იყოს დასუსტებული არც მავნე-ჩვევებით, სიგარეტის, მოწევით, რაღაცა ნარკოტიკული საშუალებების მიღებით, ალკოჰოლით. ეს სხეული ჩვენი არ იყოს ამით დაზიანებული და ამით დასუსტებული. ერთმა დაგლოცოთ ქრისტეს მიერ საყვარელო, ღვთის მადლი და წყალობა ფარავდე თქვენ და სრულიად საქართველოს. ამინ. ჩვენთან არსებობთ.